ბატონ მამუკას მინდა შევეხმიანო მდინარაძეს. თქვენი ერთი საათის წინანდელი განცხადება, რომელიც მიემართება სექსუალური შევიწროების მსხვერპლებს და ბრალსდებთ იმაში, რომ აქამდე სად იყავით და ხმას რატომ არ იღებდითო. Თუ თქვენ ვერ ხვდებით, მე მინდა ვთხოვო გენდერული თანასწორობის საბჭოს ხელმძღვანელს, რომ ამ ტრიბუნიდან განგიმარტოთ თქვენი განცხადების სრული აბსურდულობა. Ზუსტად ამ საკითხს ეხება. Ამიტომ ქალბატონინო, ძალიან მინდა გთხოვოთ, რომ განუმარტოთ თქვენს თანაპარტიელებს, რას ნიშნავს ეს საკითხი, იმიტომ რომ როცა ჩვენ საუბრობთ ეკონომიკურ გაძლიერებაზე, თქვენ კარგად იცით, რომ ძალადობა, შევიწროება და ეკონომიკური შესაძლებლობები პირდაპირ კავშირშია ერთმანეთთან და რამდენი კონცეფციაც არ უნდა მიიღოს ამ პარლამენტმა და რამდენი საათიც არ უნდა დახარჯოთ თქვენ, მე და სხვა ადამიანებმა ამ პარლამენტში, აი ასეთი პოლიტიკური განცხადებები და ხელის დაფარება მოძალადეებზე, რომლებიც სასამართლოს მიერ არიან მხილებული სხვათა შორის შევიწროვებაში. მათთან ეთერში ჯდომა, ამ ადამიანების მთავარ პროპაგანდისტებად გამოყვანა და მათი იდეოლოგიით ცხოვრება, აი ამ ძალიან დიდ და ძალიან სწორ შრომას, რომელშიც სხვათა შორის ძალიან ბევრმა ადამიანმა ამ პარლამენტში ბევრი შრომა ჩადო და ბევრი გათენებული ღამე, წყალში ყრის. Და ეს არის უბრალოდ აი ამ ადამიანების შეურაცხყოფა, მათ შორის გენდერული თანასწორობის საბჭოს შეურაცხყოფა. Და ამიტომ, თუ თქვენ არ გესმით, მაშინ ვინმე მეც უნდა განგიმარტოთ. Და უკეთესია, რომ თქვენმა თანაგუნდელმა ქალებმა განგიმარტოთ. საჯაროდ ყველასთვის გასაგონად. ადამიანის უფლებები, ეს არ არის ფურცლები და კონცეფციები. Არც კანონები არ არის ცალკე აღებული. Ადამიანის უფლებები არის აი კონკრეტული, დაზარალებული და მსხვერპლი როდგას შენს წინ, აი მას როგორ ექცევ. Და დიახ, ერთ-ერთი მთავარი, რაც უფლებად დამყარებულ ადამიანებს ჭირდებათ, ეს არის მათ მიმართ ნდობა პირველ რიგში. Და ქალებს, რომლებიც არიან ძალადობის და შევიწროების მსხვერპლები, ეს ორმაგად ჭირდებათ, იმიტომ რომ აი ამ საზოგადოებაში განსაკუთრებით რთულია მათთვის ხმის ამოღება საჯაროდ. Და ძალიან სამარცხვინოა, როდესაც პირველი კომენტარი, რომელსაც აკეთებთ, არის ის, რომ არენდობით ძალადობის მსხვერპლ ქალებს. Აი იმ ქალებს თქვენი კონცეფციები კი არ ჭირდება და საკანონმდებლო ბაზა. მათ სჭირდებათ სისტემა, რომელიც არ აიძულებს, რომ გაჩუმდნენ. მათ სჭირდებათ ნდობა. აი ეს სჭირდებათ ამ ქალებს და არა ფარატინა ფურცლები, რომლებიც რჩება თაროზე შემოდებულად. Რაც შეეხება თქვენს კომენტარს, რომ გაუსამართლებლად ასამართლებთ ყველასო, ხო? აი მინდა გითხრათ, არ ახართ ეთყობა საქმის კურსში. Რაიმ კონკრეტულ ადამიანზე, ვიზეც საუბარი მაქვს, მის წინააღმდეგ სასამართლო გადაწყვეტილება გამოტანილი და დადასტურებულია, რომ ის თავის თანამშრომელს სექსუალურად ავიწროებდა. Და თქვენ რას აკეთებთ ამ დროს? მასთან ტელევიზიაში ზიხართ, 1, 2, 3, 4 ლიდერი და ამკაცთან თანამშრომლობთ. Და მისი პროპაგანდა არის თქვენი პროპაგანდისტური ხაზის მთავარი საყრდენი. Და ამის შემდეგ ვერ დავიჯერებ ნამდვილად, რომ ქალთა უფლებები გაწუხებთ. Როცა არ ემიჯნებით ასეთ ადამიანებს. მისი საქციელიც მხილებული და დადასტურებულია სასამართლოს მიერ. რამდენიმე წლის წინ. Და როგორც ჩანს, თქვენთვის ეს არ არის საკმარისი მორალური მიჯნა, რომლის იქეთაც გადაბიჯება აღარ შეიძლება უბრალოდ. რაც შეეხება სხვა ადამიანებს, რომლებმაც ამის შესახებ საჯაროდ ისაუბრეს, აი ამ ტრიბუნიდან მათ მინდა კიდევ ერთხელ გამოუხატო მხარდაჭერა და ვუთხრა, რომ მათ ზუსტად იმდენი დროის გამოყენების უფლება აქვთ, რამდენიც დასჭირდებათ, რომ ძალა მოიკრიბონ და ისაუბრონ ძალადობაზე, ტყუილზე, ფლიდობაზე, რომელიც მათ აკადრეს და რომელსაც პასუხი აუცილებლად გაეცემა. Თუ თქვენ ვერ გაბედავთ ამას, გამოჩნდებიან ადამიანები, რომელიც ამას გაბედავს. თქვენ კი ხართ ძალადობაში ხილებული ადამიანის თანამოაზრე და მათთან თანამშრომლობ და ის არის თქვენი პარტიის პროპაგანდისტული სახე დღეს. აი ეს არის რეალობა.